საქართველოს ნაკრები რაგბი ევროპის ჩემპიონატის ფინალისტი ავჭალის სტადიონზე გამართულ მატჩში ქართულმა მორაგბეებმა რუმინეთის ნაკრები 31-7 დაამარცხეს. ბორჯღალოსნებისა და რუმინეთის ეროვნული გუნდების შეხვედრაში რაგბი ევროპის ჩემპიონატის ფინალური საგზურის გარდა ანტიმო ზივერიელის თასის გათამაშდა. ჩვენი ნაკრები ამ საპატიო ჯილდოს მე-16 დაეუფლა. ბორჯღალოსნები რაგბი ევროპის გათამაშების ფინალში პორტუგალიას შეხვდებიან, რომელმაც მეორე ნახევარფინალურ დაპირისპირებაში ესპანეთი 27-10 დაამარცხა.